გაჯანსაღება არ გამოვა, იმიტომ რომ მარქსიზმიც გაჯანსაღების გზას დაადგა, თუ გახსოვს. გარბაჩოვმა ეგ მოინდომა, ხო, პერესტროიკა, უკეთესი რა გამოვიდა, რამე ჩაიქოხა ყველაფერი. ასე რომ მართლმადიდებლობის გაჯანსაღებაც არ მოხდება. ან უფრო გაიხრწნება და ეს გახრწნილი შეჩერდება და აი ეს რისხვას დაემსახურებს მოსახლეობა. ან კიდე ამაზე დისტანცირება უნდა მოახდინო, ხო? და აირჩიონ რაღაცა გზა. თორე მაგის გაჯანსაღება მე არ მეჩვენება რაღაც ნორმალურად. ჯერ ერთი აბსურდია, რა უნდა გაჯანსაღდეს მთლიანად ცოდვადაცემული ადამიანების თავყრილობა ამანდა და ჩაკეტილია საზოგადოება და იგივეს გააკეთებს სხვაც. ცდულებმადი ერთი მაინც შეიპარება. ერთი გაფუჭებს, მაგალითად, რომ გადიხარ ქუჩაში ნორმალური ახალგაზრდა ბიჭების იმაში რომ შეტიხარ, ერთი პიროვნება აიღებს რაღაცა ლიდერობას და პაპიროს მოგაწევინებს, ხო? და ყველაზე კარგი ახალგაზრდაც მოწევს ამას, იმიტომ რომ უნდა რომ რაღაცნაირად მიემსგავსოს რაღაც ისეც იყოს კაი ტიპი. ამიტომ გაჯანსაღება ეს ცოტა ისე არის ნათქვამი, რა ვიცი, შეიძლება ცოდვილი ბუნება გაჯანსაღდეს ადამიანური დონით. ცოდვილი ბუნების გაჯანსაღება არ ეგების. ცოდვილი ბუნება უნდა ქრისტეს გაატანო რწმენით და მერე ხდება სულიერი დაბადება. ასე რომ მართლმადიდებლობას თუ დატოვებთ როგორც დოქტრინას, გაჯანსაღება არის რაღაცა ცარიელი სიტყვა. ვერ გაჯანსაღდება, როგორც კომუნისტებმა ვერ გააჯანსაღეს, რამდენჯერ ჩაატარეს კომუნისტებმა წმენდა, პარტიული წმენდა მიდიოდა. სტალინმაც მერე იქით ბრეჟნევა შევარნაძემ ჩაატარა ქართულ სივრცეში, რომ დახსნა ყველა და ყველაფერი. მოვიდნენ და უფრო თვითონ გაიხსნენ. რა, ედვარდ შევარნაძის ხალხი არ იყვნენ კორუპირებულები? ასე რომ ეგ გამორიცხულია. ვერან ვერაფერს ვერ გააჯანსაღებს. ან მკაცრი კანონებით ხდება რეგულირება ამისი და რელიგია როგორც ხელი შემშრელი სეკულარული ცხოვრებისათვის ლიკვიდირებულია, ან ძალიან პატივაყრილი არის, როგორც დასავლეთში. დასავლეთში ხო რელიგიას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. აი კანადაში, ამერიკაში რელიგიას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. აი საქართველოში ტოტალური ის აქვს ამას დანიშნულება. აი როგორც ადრე გითხარით, უკავშირდება ქართულ ისტორიას, ქართველობას და აი ეგ საშინელება არის მოკლედ. მოკლედ ეგ სუფთად რელიგიაც არ არის მეტაფიზიკური. ეს არის სოციალური რელიგია, ეს არის გენეტიკური რელიგია, ეს არის ისტორიის რელიგია. აი აი ეს მაგის გაჯანსაღება როგორ მოხდება? საქართველოს ისტორია რა ჯანსაღი იყო რომელიმე მეფე? ამიტომ ეს მივა, იცით საშიროება რა არის? ზუსტად აი მოსახლეობას ეს განადგურებს. ხო დაწყებულია 30 წელია ქართველი მოსახლეობის თანდათანობით შემცირება. აი ხო დაწყებულია. არანაირი არ ხდება გაჯანსაღება მოსახლეობისა. და ეს არის რისხვა. ამიტომ გაჯანსაღება კი არ უნდა მოვახდინოთ ამ რელიგიისა. ამის ლიკვიდაცია უნდა მოვახდინოთ როგორი გაგებით? სოციალური გაგებით რა. მოკლედ არავით არის დაფინანსება. არავით არის რაღაცა ხა ხატები, მატები, ეს სახში კონდეს რაც გინდა. და არავით არის ეხლა სულიერი მოძღვარი და მოძღვარო და დამლოცე და დაგლოცე და ჯვარი და აი როგორც კომუნისტებმა გააკეთეს, ხო არა მოუთხრიათ. დატოვეს თავის დაიქვემდებარეს. აი ეს შეიძლება მოვახდინოთ, იმიტომ რომ ადამიანს მაინც აქვს რა ეს რაღაცა მოთხოვნილება, რაღაცა მეტაფიზიკური საწესებისა და როგორ უნდა ამოთხარო ეგა? სხვა რაღაცას გააღმერთებენ. აი ახლა გაჯეჯილებული რო არის, ეს დამეტანია. მაგრამ ამასაც ხო გითხარით, თავისი ახსნა აქვს. ეგ ქრისტესთან არავითარი საქმე არ აქვს მაგას. მერე ეს პირწმინდად რელიგიაც არ არის. აი როგორც არის ინდუისტების. ინდუიზმის რელიგია წმინდა ინდუელების კი არ არის. ეს არის შეხედულება, შეუძლია ინდუისტური რელიგიის მიმდევარი იყოს ქართველიც, რუსიც, სომეხიც, ინგლისელიც. მაგრამ ქართულ მართლმადიდებლობაში ქართველის გარდა არ შეიძლება იყოს მართლმადიდებელი. არ არის უცნაური? ბუდისტი შეიძლება იყოს ნებისმიერი ადამიანი, ან ნებისმიერი წარმომადგენელი. ისინი შეურაცხყოფილი არ იქნებიან. მაგრამ აი ქართველობა, იმიტომ რომ ბუდიზმი არ უკავშირდება ინდურ ისტორიას. ეს ილუზიას აღიარებს სამყაროში, რა ისტორია, რის ისტორია. ხვდებით? და აი ამხრივ, აი ეს საქართველოში რა ხდება? ეს პირწმინდად არის არა ქრისტეს რელიგია, არა რაღაცა ცოცხალი ღმერთის აღიარება, არა ბიბლია როგორც ერთ-ერთი წყარო შემეცნების არწმენის საკითხებში. ეს არის ქართველი ტომისა და ქართველი გენის რელიგია. ამიტომ რა უნდა გააჯანსაღოთ მეორე გავიგე? რას ლაპარაკობ? საქართველო მაშინ უნდა გადააშენო. ესე იგი ძალიან ცუდი ვარ რამეს ვიტყვი. თუ ესე დარჩა, ეს ქართველებს გაწყვეტავს რა ეს რელიგია. პირდაპირი გაგებით, ეს რელიგია არის ქართველების განადგურების რელიგია. ამ გლობალიზაციაში ესენი ვერ ჩაეწერებიან.
და ხო არის დაწყებული ეს ვინმე მეტყვის რომ რაც 30 წელი გავიდა საქართველოს იმძლავრა დემოგრაფიულად ეკონომიკურად გაიშალა ფრთები გა სახეზე არის ეგა 30 წელი ცოტა მაშინ როდესაც სხვა ქვეყნებმა 30 წელი საბჭოური ქვეყნები გულისხმება აზერბაიჯანი სომხები გაცილებით სხვანაირ მდგომარეობაში არიან ახლა აზერბაიჯანში ესეთი ტოტალური რელიგია ხო არ არის რა არის რა ვისაც უნდა მეჩეთში არის და აქ კიდე ეს უკავშირდება ერს მუსულმანობა აზერბაიჯანელიც ერის რელიგია კი არ არის ეს არის რაღაცა მთელი მუსულმანების რელიგია არის მთელი მუსულმანების მაგრამ საქართველოს მართლმადიდებლობა ეს კონკრეტულად ქართველის რელიგია ეგ ბერძენისაც არ არის რუსისაც არ არის ხედავთ ეს ჩაკეტილი არის აი იზოლირებული რელიგია არის ქართველის შესაბამისად ამ ლოკალურად რიცხვა ქართველს დაატყდება და დაწყებული ეგ ამიტომ ეს უნდა შევაჩეროთ ეგ რელიგია ვარ უთხრათ რათა ჩვენ ფიზიკურად გადავრჩეთ ეს უკვე დედას გვიტირებს ხო იყო საქართველოს ისტორიაში ქართველების შეთხელება გაწყვეტა აი ამაზე არის ამან გააკეთა ეგ ამან ეს პარადოქს ვიძახი და ხოლმე პარადოქსების აზროვნება და ლოგიკა ვისაც არესმის ვერ გაიგებს რას ვლაპარაკობ და ცოტა ფიქრია საჭირო რატო გვაწიოკებდნენ ჩვენ მთელი ისტორიის მანძილზე მტრები იმიტომ რომ აი მართლმადიდებლობა იყო არა ქრისტეს ქადაგება არამედ ქართველი ერისა ამას კი ღმერთი ეწინა აღმდეგება არ უნდა გააკერპო არავინ არ ჩენი ერი და არ ჩენი თავი ესე იგი პირველი მცნება შეიცვალა პირველი მცნება ღმერთის სიყვარულისა ჩასვეს ქართველი უნდა გიყვარდეს სამშობლო უნდა გიყვარდეს ღმერთმა ეს აღიქვა როგორც მკრეხელობა და შეუსია მტრები არ არის ასე ახლა თქვით რა არის აი ფაქტი სახეზეა რა მთელი ისტორია ჩვენი განადგურების ისტორია მთლიანად და არასწორი ინტერპრეტაცია მე ვაწერეთ მართლმადიდებლობას ჩვენ გადარჩენ ამან გადაგვარჩინა კი არ გადაგვარჩინა ამან დაგწყვიტა ბაგრატიონები გადააშენა შემდგომ ამისა ამ რელიგიის თანახმად ფიზიკურად რო გადარჩენილიყავით რუსებთან შეგვტენა ღმერთმა მე რუსებმა ცოტა აზე მოვიდნენ შეიცვალა იქ რაღაცა ფეოდალიზმი მარქსიზმი და ჩვენ ჩათრეული ვიყავით და მარქსისტულმა საქართველოს ქართველები ცოტა ამოასუნთქა და მტრები ჩვენ გარეშე მტრები აღარ გვესხმოდა თავზე 70 წელი ჩვენ არავინ არ გვესხმოდა არც თურქმენელი და არც არავინ ხო ეგრეა შესაბამისად გაიზარდა მოჩიტდა საზოგადოება რაღაცა გაიხსნა წერაკითხვა ისწავლეს ინსტიტუტები გაიხსნა მეცნიერება საბჭოური რა თქმა უნდა საბჭოთა რაღაცა ცხოვრებას ემსახურებოდნენ და ეს 70 წელი ხო გაგრძელდა აი ეგ და ჩამოიშალა ეკონომიკა და აღორძინდა დაკოდილი დაჩუტული აი იმპოტენტური რელიგია აღორძინდა ისევ ერეგირებული გახდა ეს რელიგია და ეს ერეგირებული რელიგია ხმარობს მოსახლეობას ქართველ მოსახლეობას აი ამაშია საქმე ამიტომ ისევ ეს უნდა და კასტრაცია გაუკეთოთ გარო ჩავჩუტოთ რათა ქართველმა ერმა ამოისუნთქოს. თორე ჩვენი აი არმი და ნიზლავი გელაპარაკებით შავათ არის საქმე. ეს რელიგია, კაცო, არ არის ქრისტიანობა. ის რელიგიაც არ არის ესა. ეს სხვა რაღაც არის რა. გელაპარაკები, ნუ აგერ აი ინდუეთი აბა ბატონო, რა, ინდუეთი. აგერ მუსულმანობა აზერბაიჯანელები, აგერ სომხები, კაცო. არა რა, მაგათი არ არის რელიგია, მაგათ არა აქვთ, რომ აი სომხების რელიგია. აზერბაიჯანელებია, ჩემი აზერბაიჯანი, აი ჩვენი არის ეს. არ არის ხო? აი ქართველი მუსულმანებიც არიან. რამდენი ქართველი მუსულმანი ვიცით აჭარაში ჩვენ? რამდენი? ერთი კი არა. ახლა ქართველები არიან მუსულმანები. ხო, აი უცნაურია. რატომ არ არის ქართველი მართლმადიდებელი? ხო და რატომ არ ეჩხობება აზერბაიჯანელი იმათ? ასე რომ ჩვენი პრობლემა არის ამ რელიგიის ქრისტეს გამოყენება, როგორც შენი გენეტიკის ამაღლება. შენი ნაციონალიზმის მაღალ რანგში აყვანა და განდიდება. ეს კიდე კერპთაყვანის სემლობაა და კერპი კი ღმერთს ეზიზღება, მისი შედეგი ჩვენი ერის განადგურება. არ არის ახეზე ერის განადგურება. და დაიწყო 30 წელიწადია. ის რაც ათეიზმა ჩვენ აგვაშენა, იმიტომ რომ მაშინ ეს რელიგია გაჩერებული იყო და იყო სეკულარიზმი, ინტერნაციონალიზმი, კომუნიზმის შენებლობა, 6 მილიონამდე ჩვენმა მოსახლეობამ გაიზარდა, გაიშავებდა, ცოტა მოსულიერდა, ისწავლეს, ყველაფერი ისე წავიდა, მაგრამ აი რუსებმა ინებეს რომ SSR-ი დავანგრიოთ. აბა ქართველებმა კი არ დაანგრია ეგა.
და მისტერიის დღევანდელი ქართველი, იცით რამდენი მისტერი საბჭოთა კავშირის? რას ვაბარაკობთ? და აღორძინდა ეს შავბნელი რელიგია, შეცვიდნენ მათ მედროვეები, მაემათა მავლობენ, ბიზნესები დაინაწილეს, დაიჭრეს ჯვრები, შაყირობენ, მაიმუნობენ და ღმერთის რისხვა სახეზია. ამიტომ მათ ქრისტიანობა არ არის. თუ თქვენ ღმერთის რწმენა გინდათ, ესეც თქვენი ნება არის, საღვთო წერილი აიღეთ და იყავით მორწმუნე. თუ არა, და ნუ რა არის პრობლემა? იყავი რა სეკულარი პიროვნება, ვინ გავარლებულებს ახლა რაღაცა გინდა თუ არა მორწმუნე ქრისტიანი იყო. იყავი სეკულარი, იყავი ლიბერალი, არ არის პრობლემა. იცხოვრე რა. იცხოვრე და გაიხარე ამ ცხოვრებაში და მერე შენ თვითონ აგე პასუხი შენ ამ ცხოვრებაზე. რა პრობლემაა? აი ახლა არცა ცხოვრებენ. ეს რელიგიაც არ არის. არც ცხოვრება არის. არაფერი არ არის. ცხოვრობს მღვდელი და მღვდელთან გარიგებული მთავრობა. ხალხი გადაყარეს და ახლა მეტი რიცხვა მე არ ვიცი ჩემო კარგებო რა. ხო, აი ეს ახლა დავალაგოთ, ესა გავიაზროთ, ჩვენ მაინც ვიცოდეთ და ყოველგვარი რაღაცა ეგზალტაციის გარეშე ეს გავისიგრძე განოთ და არ ვიყოთ ჩვენ ვთქვათ ისეთი რელიგიის წარმომადგენელი, რომელიც მარტო თავის გენებს განადიდებს. ქრისტიანობა არ არის ჩვენი ქართველობის ან ინგლისელობის ან ებრაელობის შეხედულება. არ არის ეგა, ქრისტიანობა არ უთქია რომ ებრაელები გაიხარებენ. ქრისტე არის ნებისმიერი ადამიანის სახსენილად მოვიდა. ნებისმიერი. კოლექტიურად არ უნდათ ამის მიღება და ამიტომ ახლა კოლექტიური რელიგია რო არის მართლმადიდებლობა, რომელიც არის ქართველების რელიგია, საქართველოს ისტორიის რელიგია, მკვდრების დიდება, მიცვალებულების წმინდანებად. კარგით რა. და რაღაცა ნაჩხაპნი ხატები, აბა ანჩის ხატია, აბა იმის ხატია, აგერ გიორგის ხატია, გველეშაპს რო ფაქტი მითხარით, როდის ვინ მოკლა გველეშაპი? რა გველეშაპი მოკლა ახლა გიორგი? სადან ახეთ, საიდან მოიგონეთ ეგა? ეს ხო არის ფანტაზია. და ეს ჩვენ გუპავს მეთქი მაგას ვიზახი. აი ამ მოცემულობით გლობალიზაციაში ქართველი ვერ შევა. არიღებენ. არიღებენ რა გლობალიზაცია. არ უნდა ეს რაღაცა ავანტყოფი ხალხი ახლა ევროპაში ვის რა თუნდა. ხო, ჩვენი პრობლემა არის აი ეს რელიგია, რომელიც არის სუბთად ნაციონალური რელიგია. მარტო ქართლის რელიგია ესა. და მათ კიდე ქართველობა როგორ არის? ეს არის სტატუსია მაღალ დონეზე. როგორ ქართველი არა ხარ? აი, მაშინ მე ჩემ ფეხები ხარ. როგორ ერეკლე არ? ერეკლეზე რა მეთქვი? და გამოეკითხნენ თოგვა ქუჩაში დროულ კაცს. აგერ არის მოყვასი სიყვარული დაგავიწყდა. რა ერეკლე, რის ერეკლე? აი ეს ხალხი წავიდა ერეკლე და თავისი მოდგმა. ხო, აი ვერაფერი ვერ გააწყეს იმ საწყალებმა და საწყალმა შეეტენა რუსებს. და აგერ ჩვენ ახლა ასე თუ ისე ფეხზე დგევართ, ხო? და დავკარგავთ, ამასაც დავკარგავთ, არის შანსები მაგის. და ვერც რუსები გვიშველის ჩვენ და ვერც ევროპა. ჩვენ ეს ჭირი თუ არ მოიშორეთ, რუსებიც არ გვიშველის. იმიტომ რომ ეს ჭირი რუსების ჩათესლილია. ეს ამერიკელების აგენტურა არ არის მართლმადიდებლობა, არც ევროპის. იმიტომ რომ ამერიკას და ევროპას რელიგიას უფეხებს კიდია კაი. აქ არის რაღაცა ჰუმანიზმის გრიალი არის და რელიგია არის სათამაშო რაღაცა, გინდა ითამაშე. ვერავინ ვერ შეეხება აქ რელიგიური წარმომადგენლები არ ცვლიან აქ არაფერს. შეთვის არის რა ეს თავისუფლება რელიგიის, რწმენის თავისუფლება დასავლეთში. აი აქ ყველას აქვს რწმენის თავისუფლება, რაც გინდა იმ რწმენას ეღა. არავინ გაგიხურებს რატო ხარ იეღოველი, რატო ხარ თქვათ შამანისტი, რატო ხარ მართმადიდებელი. არავინ არ გაგიხურებს აქა. იმიტომ აქ წამყვანი არ არის რელიგია. ეს ინდივიდუალური საკითხია. მინდა ფასუხი თავან შემიკითხავს. ყველა ანგარიში ვალდებულია ზოგად კანონებთან, რომელიც არის ჰუმანიტური. აი ჰუმ დემოკრატია, მორჩა. კანონი ყველას ეხება და არ დაინდობს არც მღვდელს აქა, არც პასტორს არავის. სიქას გააძროს თუ კანონი დაარღვია. მანდ კიდე მღვდელი ვინმეს დაუჭერია? იმ მამალაძეროზის თავრომამ კი არ დაიჭირა. პატრიარქმა დაიჭირა ეგა. პატრიარქის მითითებით არის ეგ მამალაძეროზის მადა და პატრიარქის მითითები დაიხური და ჩიხრაცე. თორემ ისე მთავრობას უფლება არ აქვს მღვდელი დაიჭიროს. გამორიცხულია. თუნდაც კაცი მოკლას. თუ პატრიარქმა საპატრიარქომ არ გასცა მაგაზე იმუნიტეტი რომ მოუხსნას. აი როგორც პარლამენტის წევრს რაღაცა დააშავს, თუ პარლამენტმა იმუნიტეტი არ მოუხსნა, ვერ დაიჭერთ. აი ესეთივე იმუნიტეტი აქვს კაბარო ჩაიცმავს მღვდელი. კაბა აცვია ჯვარი დამთავრდა. გინდა მთვრალი დაჯდეს მანქანაზე, გინდა რაღაცა შეაგინოს ვინმეს, ან გალახოს. ვარიანტი არ არის. უფლება არ აქვს სეკულარულ მთავრობამ ეგენი პასუხისგება შემო. კანონი მაგაზე არ მოქმედებს. არ აღჯერათ.
შეისავლით ეგ საკითხი. ამიტომ თავხედობენ ესენი და როგორც უნდა იზედით, შენ კიდე მამაო და მეუფეო არა ისა კიდე, მეუფე არა შიბლა კიდე, რა მეუფე, რის მამაო, რის მოძღვარო, ტოლუკაცის მოძღვრობა სად გაგონილა ხალხო? ტოლუკაცის მოძღვრობა, უციგნურის. და თავში საფარი გაქვთან ყაჩაღების, რამდენი ნაყაჩაღარია მღდელიცით? რამდენს აქვს მოხდილი ციხე? შეაფარეს თავი იქ არა? ასე ხომ არ არის და ახლა ეს სულიერ საწყისებზე დამელაპარაკება გუშინდელი კომუნისტი. ყველაზე რთული საკითხი როა. თვით კანტიცკი როგორ ეძებდა ამას და როგორ იყო რელიგიასთან და გიგანაძემ რა ჩემ ფეხები იძიზამ საბჭოთა კომუნისტმა, ვიღაც ავანტყოფმა. მოირგო ესა კარგჭამს, კარგმოს და გადაირჩინა თავი. მე შეგეტყვი ვინმე შეამოწმებს ცენზურას ექვემდებარება, პროფესიის რაღაცა ისე ექვემდებარება. აი საწყალი მასწავლებლებს დედაუტირეს. ყოველ წელიწადში არის გადაკვალიფიცირება და მოგვდლები რა გახდნენ ესეთ მოგვტებიან და წმინდანებად გამოაცხადებენ. ის მამათმავალი გაბრიელა რო წმინდანად არის გამოცხადებული. ეს ყველანაირი გაგებით მამათმავალი იყო და კომუნისტი და ყველანაირად ავანტყოფი და ერმა ეს როგორ გააწმინდა ხა სირცხვილია ხალხო კარგით რა. ასე რომ ახალგაზრდობა თუ ამას არ დაუპირისპირდა ამ შავ მღვდელოებას, მოსახლეობა ქართველი, ძირითადად ქართველი გენი განადგურდება. და რამდენმა არის ეს ეს მეინარი მიზეზი? აი ახლა ჩანს, რომ ერს რწმენა არ აქვს ცოცხალი ღმერთის. წარმართიერია. ვისაც ღმერთის წამს, ის მიხვდება, რომ თუ სწორი ურთიერთობა არ აქვს ღმერთთან, განადგურდებით. ეს საკითხები ჩააბარეს ყველაზე ტულ ადამიანებს. ჩვენ ყველაზე მკრეხელობა არის სათავეში დგას კაცი, პატრიარქი, რომლის ბიოგრაფია არავინ არ იცის რა. მისი შაბნელი საქმეები არავინ არ იცის. ვინც გამოიტანს დაიჭერენ. ვინც რამე სიტყვის დაიჭერენ. აი იგივე მამალაძეც რატოზის ვიცით? მოусმინეთ ჩვენ ამ კაცს, რა დააშავა? დაგვალაპარაკეთ რა ამ კაცთან საზამართლოზე დაგვასწარით. ჩვენც დავგმოთ. რატო ეს კაცი ესეთ გასაიდუმლებლად დაიჭირეს და როგორ დაუჯერო ვიღაცას ეს გააკეთა, ის გააკეთა, კლავდა ვიღაცას? დავიჯეროთ ეგა? კაცი გაქრა. მაშინ როდესაც სააკაშვილი გამოფენაზიარი რა. გამოფენაზია. აი ეს კაცი სასულიერო მოღვაწე. ეგ ხო სახელმწიფოს დაჭერილი არ არის. არ შეიძლება ხო? მაგას ვერ შეეხები. ხო, ეგ სხვა სახელმწიფოა. ეგ საპატრიარქომ დააჭერინა რა. საპატრიარქოს ხო ცალკე ციხე არ აქვს. შეიძლება განყოფილება ქონდეს მაგ სეკულარულ იმაში რაღაცა საპატრიარქო ბრძოლები ცალკე შეყარონ. მაგრამ როზის მე-6 წელიწადია ეს მამალაძე და ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. ვინმე ეს დაუფიქსირებია? ხმა მოუღია ვინმე ეს? აი რატოზის მე მინდა ვიცოდე, რატოზის ეს კაცი? შენ მეუბნებიო კაცს სამლავდო, მე მაინტერესებს რატომ? დაილაპარაკოს რა, მიუცეთ რა. ხმის უფლება არ აქვს კაცს, მოისმინოთ რა პირველ წყაროდან. და ჩემი დასკვნა მინდა გავაკეთო, ჩემი ესე იგი მოსახლეობის. მოსახლეობა დუმს. ჰა, გადასა. ის ჩიხრაზე რატო დახურიტე? რატო დახურიტეს, ხო იცი? ის ილაპარაკებდა რა მოხდა. ბავშვებიც რატო დახოცეს, იცი? ისინი ილაპარაკებდნენ. ფევრამეს იტყოდნენ, როგორ აი, ვინ გასცა ეგა, ვინ მოამზადა? ადგენ და ყვალი მოსპეს, ყველა გაანადგურეს. და ედიკა აგე როგორც კრემლის მაგარი ერთგული გადაისროლეს. რატო 7 წლის მერე კოლაფსი მოხდა? 20 წლის ბიჭებს როგორ ხვიტავს? სად არის სიყვარული ბავშვებისა? შეიძლება 20 წლის ბავშვი მოკლათ და ამას ქვია პატრიარქი? არ ვერ მივიღებ რა მომკალით რა. თუნდაც აი ამიტომ დავანებოთ მაგის მამათმალობას და მაგის სულ ყველაფერი კიდე ჩემთვის ეგ ფსიქოლოგიურად არის მამათმავალი და ისე მე მაგას არ დავსწრებია რა ვიცი ვი ეხო უკანალებში ხوار დავიწყებ თვალიერებას. ჩემთვის ეს არის ყველაზე გათახსირებული, როცა 9 აპრილს უღალატა ხალხს. 83 წელს ახალგაზრდა ბიჭები დაახოცინა. ფეტუიაშვილს აბორტი გააკეთებინა. ფსიქიატრიული მეებში ატანჯა პიროვნებები და ერთ-ერთი მაინც შამანაური რო არის, ხო, ნაზი. აი ეს არის ჩემი ფაქტები. და ეხლა ვიღაცა რო გამოცხები აქ ხატით რო დაბის, ეკაკუთ არ იცი არაფერი, იცი? თან კიდე ეს არის სტალინელი. სტალინის აღზრდილი სტალინის პერიოდში 20 წლის ასაკში სტალინ რომ მოკვდა ამან მაგრაგანიცა და მისი ხატი არის სტალინი დღესაც. იმიტომ არის აი რელიგიური სტალინი არის ეგა. ხო არა აი როგორ არის, იცი? ეს არის რელიგიური სტალინი. აბა მე რა მეთქვი მაგაზე? დედას გიტირებენ.
აგერ ის დაიჭირეს მამალაც. ხალხი გაქცეულია, გადაამთის იქითეს გელაშვილი, სხილაძე, კობახიძე, რა დაგიშავათ? რა დაგიშავათ? სად არის მოყვასი სიყვარული? რატოა გადახვეწილი ეგ ხალხი? თავისინები წავიდნენ? ასე რომ შემოკარგებო, ეს ჩვენი ჭირი არის, ქართველი გენის ჭირი ეგ რელიგია. აი ეგ ჩაგვითესალა რუსებმა. რუსეთმა. აღარ ვაბრალებ რუსეთს, ხალხი ეს არ გამიგო. ხოც საიდან არის დაშუებული ყველაფერი სატანა და მაგრამ მაინც ხო მაგემმა მოამზადა შიოლაშვილი, იქ აღზარდეს რუსული სემინარია, იქ შემოგიცურეს და დაგვასვეს თავზე 77 წელს. ედიკასთან ერთად ეს ორი ამყარალებული, ერთი იქით აკოთებულია და იქ ტყავსძო აძრომენ, ეს დაგვიტოვე საქა. და ამის ორგანიზაცია იქნება ნორმალური, რომლის სათავეში ეს გახრწნილი კაცი არის, ათეისტი, სტალინელი და საქართველოს გაბწყინება. ო, იმიტომ არის გაბწყინებული. სოხუმი დაგვინგრია. ეგ არის გდოიქა? აგერ სამაჩაბლო წასულია. შემოსეული არის პლეხანოვის პროსპექტი, ადრინდელი და ახლა დავით აღმაშენებელი, ეს ათათურქის პროსპექტი არის. თურქები გრიალებენ. აი ეს რა ჯანდაბადგინათ, ეს რელიგია ვერ გავიგე რა, 60-ში გაგიყვანთ. ჯერ აქ მოვაწყოთ რა ცხოვრება რა. აქ აქ მაცხოვრე რა ცოტა ხან რა. აქ ვიყოთ რა მოსიყვარულეები. არა კაცო, მანდ ბარდელებია რა, გაზინოებია, ყველგან წილი აქვს, ყველას ფულები აქვს, გრიალებენ. გამიგა წმინდანებიც აყავთ, ხატებიც აქვს ჯოგის გამოსაშტერებლად. თვითონ გერმანიაში მკურნალობს და ხალხს ხატები დაურიგა. არ არის, აი ყველა მეტი ფაქტი რა უთხრა, ოჰოს აჰას. მეტი ფაქტი რა გინდა? შადი, შედი იქა, გადაიცვი. შედი იქა და ვითომ ის ახარ. სიხაროსანი და შეიძლება შენც მოგთხოვოს რაღაცა რა. გაიმაზე მაინც ხო? რაღაცა იწყვიან ხოლმე რა, კარეტენული მე, წვენი, იმიტომ აგა განძ. იაზროვნე რა. რაღაცა წაიკითხე და გადახედე ქვეყანა რა დღეშია. აი ყვავები არ მოამბრავლე საქა უბანუბან ქუჩა-ქუჩა ეს აკოთებული ხალხი? ანუ ქართველების ჭირია ესა კაცო. საქართველოს მოსახლეობის, სომხური მოსახლეობის, აზერბაიჯანის არა. ქართველი მოსახლეობის ჭირია ეგა. იმიტომ რომ ეს არ არის ქრისტიანობა. ეს არის რელიგია ქართველებისა და ეს კი მკრახელობა როგორც გითხარით. ისტორია, გმირები, წერლები, კაით, ნუ ნამეტანია რა ესა უკვე რა. ხო და ამის მსხრევა იყო გარკვეული გაგებით ლევან ბერძენიშვილი ლიტერატურის სფეროდან რო დაიწყო კუმირების მსხრევა და აუ შოკში მოვიდნენ. იმას წვლილი არაფერი არ უთქვია. უბრალოდ არიც ეს არავინ არაფერი. აი რო ლაპარაკობს ილიაზე, იმაზე, ლექსზე, ეგ წვლილი არაფერი არ არის. არაფერი არ საგაპარაკობს წვლილს, რატო იტყვის წვლილს? რა საჭიროა? კაცი იყო ბიბლიოთეკის დირექტორი, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი. ყველაფერი რაც დამალული იყო ჩვენ რო საბჭოთა კავშირში, ხელი მიუწვდა წაიკითხა რა და გამოიტანა გარეთ რა ხსფოთებულიყო ნახა რა. იმიტომ რომ ეგეც ხო საბჭოთა სკოლაში აღიზარდა და მისთვისაც წმინდანი იყო ეს წერილები როგორც ჩვენთვის. და რო ჩაჯდა და კოლაფსის მერე აი არქივებში გადახედა და გადმოხედა, აა გადააფასა და ამიტომ ამ კუმირების მცდელობა არის, ნგრევის მცდელობა და არა ის რომ ქართველები დავხოცოთ, იმიტომ რომ თვითონ ქართველია და რა ქართველების გაჟელეტას ხადაგებს ახლა ლევან ბერძენიშვილი და ეგ ხალხი? არა, არა, არა. უბრალოდ სტერეოტიპების მსხრევა. კერპებს ხო ნიჩემ არ გააკეთა თავის დროზე ესა. ვინ არ გააკეთა რო? აი რომელი არ გააკეთა? კანტ არ გააკეთა ფილოსოფიაში ეგა. რა გაკეთა? ასტრონომიაში, ასტროლოგიაში არ გააკეთა კოპერნიკმა ეგა. არა ამსხრია და რა დღეში იყო და რა დაწეს ჯორდანო ბრუნო. კაით რა რაღაცა ისე იტყვით ხოლმე თითქოს აი ეს ხელშეუხებელია ილიაზე როგორა თქვი, აკაკიზე როგორა თქვი, ვაჟაზე როგორა თქვი. რა არის კაცო ის ნაჩხაპნი წაიკითხე რა პრობლემა ეგა, ნეტა რას ისავლი რო? ვინ დადის ახლა ვაჟაზე რა ინდობითა და ვეფხისტყაოსნის გმირები სად არის საქართველოში? ან ფრიდონის ადა ყაყალებს და ან ავთანილი და ანტარელი, ან ნესტანის ადა გამოფრიალდება და ან კიდე ფატმა ხატუნის ადა არის და თუმცა ფატმა ხატუნი ბევრი არის. ან სად არის ასმათი? სად არის ასმათი რო ბოქლომი დაიდო და პირდაპირ ხვის სიყვარულით გიჟდება? ერთი სული აქვს როდის დაქორწინება ნესტან დარეჯანი და ტარიელი. ამისთვის გადადო თავი. და გლეხი ახლა სამუშაო ძალა იყო და მეორე ხარისხის ადამიანი ეგ ახლა ანტიკურ სამყაროში და მონას ესე უყურებდნენ რო იცოდე და ჩვენ მთელი ისტორიის მანძილზე იგივე იყო სხვა სახელი ერქვა თქვათ ფეოდალიზმი გლეხი და ეს აბუწერა კითხვა არა არაბი უნდა იმსახურე ყმა უნდა იყო თავადის მემამულეები ისინი არიან მამულების პატრონია შენ არაფელი არაფელი არა გაქვს გლეხს არაფელი არა გაქვს თუ არ გაგანთავისუფლა და თუ მეფემ არ გიბოძა აზნაურის რაღაცა სიგელი ისე გამორიცხულია ეს მეფით რო გიბოძებდნენ უკვე აზნაური ხარ და მიწა უნდა გქონდეს რაღაცა ადგილს
მიგიჩერენ. ისე გამორიცხულია. კლექს არაფერი არ ქონდა. ხვდებით? ასე რომ ჩვენ აი თელეს ისტორია გავიარეთ და სწორედ ამაზე ვლაპარაკობდი, რომ ქრისტიანობა სად არის? სად არის ქრისტე? რომელი ქრისტიანობაა? აი როგორ უნდა გაყიდო ბავშვი და ქალი ოსმალეთში? ხო იქ ნამდვილი ამბავია. ისე რუსები მართლა ველურებად თქვლიდნენ კავკასიას, მარტო ჩვენ კი არა, მთელ კავკასიას. მთელ კავკასიას, ჩდილო და ამერიმერ კავკასიას ველურებად თქვლი, აი შამილი და იცით. იმიტომ რომ მეტნაკლებად, ეხლა მეტნაკლებად ნუეწყინება, ნუ რა ვიცი, რა ვიცი და არც ეხლა რუსოფილი ვარ, მე ქრისტიანი ვარ და ფიფი რომელიმე ეთნოსის გაღმერთება ჩემთვის მეუღებელია. არ მეუღებელია რა. ხო, ახლა რუსებს რო ინტელიგენტები ყავთ, ეჭუგებარებათ მაგაში. თუნდაც დღეს. აი დღევანდელი მოსკოვი არაფრით არ განსხვავდება ნიუ-იორკისაგან. აი დღევანდელი. საბჭოთაზე არ იქ უკვე აა თუ ნიუ-იორკი მხოლოდ იმით გიზიდავთ, მაღალი შენობებია, იქაც უკვე ესენი არის. მაღალი ხიდები, ყველაფერი. ვინმე მიცი ისე გა? გიმოგზაურიათ. მათ ხალხი არის გაგებაში არ არის მოსკოვი რა არის მითებით აგინებთ რუსებს და არ არის ეგრე ხალხო ეგრე ნამეტანია რა ეს ბუას როლში რუსი ეს დანაშაული არის ბუას როლში უნდა იყოს მართლმადიდებლობა მათ როდის გამოფხიზდება ქართველი რომ აი ბუა არის ეს ეს ყრუმღვდლები